საღამშვიდობის, ალბათ ერთი თავარი, რაც შეიძლება ქონდეს ამ ხელისუფლების საწინააღმდეგო, ზუსტად ეგ არის. Არა სოციალური პოლიტიკა, არა საგადასახადო პოლიტიკა, არა რაღაცაი კონკრეტული მიმართულებები, არა ის რაღაც ჯოჯოხეთი, რომელიც ყალაძემ თბილისში შექმნა და შემდეგ. Ანუ ამ ყველაფერს ადამიანი გაუძლებს შეცვლის, გადაასხვაფერებს, მაგრამ ფუნდამენტური ჩარჩო არის ნეული, ეს ჩარჩო არის რუსული. Მე მესმის, რომ ყველას ძალიან ეს ტკივათ. ტკივათ იმიტომ, რომ სიმართლეა. Ხა მე თქვენ რაც არ უნდა დაგიძახოთ, აი რუსეთს აგენტი რომ დაგიძახოთ, ალბათ ნუ გაგეცინებათ ან გიჟად ჩამთვლით, ხო? გულზე არ მოხვდებათ, იმიტომ რომ ახლოსარჩეულობა თუ არც მე, არც ვანოს, ხო, პირობითად. Ანუ ხვდებათ და ტკივათ და წყინთ ის, რაც სიმართლეა. Da, სიმართლე არის, ან ჩვენ შეგვიძლია საათები დავხარჯოთ, არ გვაქვს ეს დრო, მაგრამ საჭირო რომ იყოს, საჭირო ფორმატში ამას გავაკეთებდით. Იმ ფაქტების ჩამონათვალით, რაც ამას ადასტურებს. თქვენ თქვით, რომ ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლისთანავეო, მაგრამ მოსვლამდეც მე ხშირად ვიხსენებ იმ დოქტრინალურ სტატიას, რომელიც ივანიშვილმა გამოაქვეყნა Wall Street Journal Europe-ში 2012 წლის აგვისტოში. Ეს სტატია შეიძლება დაწერილი ყოფილიყო მოსკოვში. აი წარმოიდგინეთ, რუს პოლიტიკოს ლავროვს რო დაეწერა, ლავროვი მოაწერდა ამას ხელს. Იქ წერია ყველაფერი, რაც რუსს უნდა გაიგოს, ყველაფერი, რაც რუსულ ნარატივში ზის. იმ სტატიაში წერია, რომ საქართველომ უნდა შეწყვიტოს ცივი ომის რიტორიკა, რომ საქართველომ უნდა შეწყვიტოს იარაღის ჟღარუნი, რომ ჩვენ არ უნდა დავემუქროთ სამხედრო ძალის გამოყენებით რუსეთს. Ანუ საქართველოზეა საუბარი, რომ საქართველო არ უნდა იყოს კავკასიის კუბა, რომ დასავლეთში არიან ძალები, რომლებსაც უნდათ რომ საქართველო და რუსეთი წააჩხუბონ, მაგრამ სინამდვილეში საქართველოს და რუსეთს უნდათ ერთმანეთთან დემოკრატიული დიალოგი. სიგიჟე. Ეს ყველაფერი დეკლარირებული იყო და ამას წერდა ივანიშვილი 2012 წლის აგვისტოში. მე მოვიდა თუ არა ხელისუფლებაში, პირველი რაც მან გააკეთა იყო რუსეთის აგენტებისთვის, ვიმეორებ, რუსეთის აგენტებისთვის, არა ეჭმიტანილი ტიპებისთვის, ხო, ნუ შეიძლება ვთქვათ, რომ ვიღაცებზე გადამეტებულად იყო ან ეჭვი იყო. ვსაუბრობ ამ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ რუსეთის მოქალაქეები, FSB-ს დადასტურებული ბილეთიანი ოფიცრები, რომლებიც საქართველოში იმყოფებოდნენ სამხედრო დავალებით. აი ასეთ ადამიანებს დაარქვა პოლიტპატიმრები და ისე გაუშვა ციხიდან. ნებისმიერ ხელისუფლებას შეუძლია, რომ რა თქმა უნდა მტრის აგენტები, მებრძოლები, ტერორისტებიც კი გაუშვას ციხიდან და თქვას, რომ აი როგორც კეთილინების ჟესტი, მე მინდა რომ შენთან ნულიდან დავიწყო ურთიერთობა, სუფთა ფურცლიდან დავიწყო ურთიერთობა. ჩვენ შეგვიძლია ვიდაოთ იმაზე, რამდენად კეთილგონიური იქნება ამგვარი საქციელი, მიზანშეწონილი იქნება, მაგრამ მტერს, დეკლარირებულ მტერს რომ დაარქვა პოლიტპატიმარი, ამას ერთი ახსნა აქვს, რომ შენ თვითონ ხარ ის, მისი მხარე ხარ. Ამას აი სხვა ახსნა არ გააჩნია. აი მოიყვანეთ ნებისმიერი ადამიანი, ერთი ადამიანი მსოფლიოში და ავხსნათ, როგორ შეიძლება შკრილნიკოვს და სხვა ტერორისტებს, ადამიანებს, რომლებიც იბრძოდნენ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, როგორც FSB-ს ოფიცრები, აი ამ ადამიანებს უბრალოდ კი არ უშვებ ციხი და არამედ პრეზიდენტის ვეტოს ლახავ, მაშინდელი პრეზიდენტის ვეტო, სააკაშვილი იყო ჯერ პრეზიდენტი, რომ დაადასტურონ, რომ ისინი ზიდიახ პოლიტპატიმრები იყვნენ და ამიტომ ათავისუფლებს ციხიდან, ხო? და ამის მერე გრძელდება მთელი კასკადი ისეთი მოვლენებისა, რომელსაც სხვა ახსნა არ გააჩნია. არ მახსოვს, რომელი კრიტიკული არხის ეთერში იყო გიგი კალანდაძე, როდესაც ის ამბობდა, რომ ოცნების ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ძალიან მალე რუსეთის ხელში აღმოჩნდა ჩვენი სპეცსამსახურება, სპეცრაზმელებისა და ჯარისკაცების სიები. ძალიან მალევე ერთ დღეში ჩავარდა ჩვენი კოდორდაზვერვის ქსელი აფხაზეთში. ხო, ეს ძალიან სამწუხარო ამბავია, ეს მაშინვე ითქვა, როცა ეს მოხდა და მე მგონი ეს არც გამოძიებულა, არც არავის მოუკითხავს, რანაირად მოხდა და როგორ მოხდა. არათუ არ გამოძიებულა, ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რომ ზოგიერთ ის საქმე, რომელიც გამოძიებად შეიძლება და ჩაფარცხულიყო. მაგალითად, კოდორი 2007 წლის ბიჭების სპეცრაზმელების მკვლელობა და ეს იყო მკვლელობათა სერია, რომელიც 2014 წელს მოხდა, ორგანიზებულად ჩაიფარცხა. ერთ-ერთი მათგანი, როდესაც ააფეთქეს ზუგდიდში საკუთარ სამუშაო ოთახში, ხელისუფლება მოვიდა და თქვა, რომ იცოდა ეს წყლის გამაცხელებელი, რომელიც წინა დღეს იყო დამონტაჟებული, ეს სტრუქტურულად საფრთხეს უქმნის შენობას და მთელი შენობა უნდა დავანგრიოთო. ერთ-ერთმა მათგანმა თავი მოიკლა თითქოს ორი ტყვიით. ერთი ავარიაში მოკვდა თითქოს, მაგრამ მანქანას ნატყვი არ აქვს. ანუ ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ, ეს არის უდიდესი სერია, ხო? ეხა რა ძალიან მნიშვნელოვანია და ცხადია, ამაზე ოცნება არ საუბრობს და რას ისაუბრებენ, რადგან ეს მათ არაწყობს. რუსეთი არჩევნებში ერევა თუ არა, დავსვათ ასეთი რიტორიკული კითხვა.
Orietas tormet sau zoi sa sadamene, amum de ruset, ceaire, sacrate, osarce, unepsi, zalian beuri, amum de ruset, argie, hahuașele, bagan ruset, gelande, bodes. Mas mere ruset, ceaire, catalonis referendum și saprangeti sare ulobași, brexitis referendum și americii sarce, unepsi, anu sadat, heli miuț, de bag, belganere, aho, anu sacrate, ulo și arceare ula, da, amis nișani, horo de sa-ți beduca de agil, de vezi, moscov și hopactia este țara. Și s-a mamisat. Isit sa itwas im sa hureps romgawi, da, amdenit eli, da, mașem de grad, hoela, rusi agenti, da, jașuși, da, teroristi, gata, uisupres, ocnebis, heldasmit, erti aragma ucenijat, cuira argawa, da, sau lecuia knepsiro, ar mohtez didi scandal, ne bismier cu ca naște teba, esho, ce n-ar aria, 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 n-ar Achla ritorici strulele, pascombolo, cuire sau pot hatroptrom, sadrat atidria, rad sa cartul scheli suplebi, sa geroganț ca de bebe, aris da sau pur. Tacticas. Ano, escheli supleba, turam in gamul ceva, rimocniloba, aris sa cum aut. Am drum de cicir de boda, ruce, sa zuga dobri protest, cu cuicea și de asta, știm, de mare, am metod, am istus armiul martos, e clar, agur, muhta, e strom, bolo, moment, bolo, jamia, nu da, mi se chitara, risc, se anganiera, rebulie, spagzara. Ara, absolut, o tare, este droi, bit, deci un aset, ucan da, heva, tacticuri, am heli suplebi, spiro, și beuri guina haus, aveți șor suar, au uitat, cobahid, gada, enes, gauri, lovis, gamo, da, mere, ucan, care ne așe mai ucanes, partea este auzi domare, tocmai sus, rambeni copila. Am cuvântanași anti-dasauluri propagandist ucan gaz cartului oțnib. Arar se vă uzdamă uki de beli alt-info, arar se vă uzdamă uki de beli patriotalian se șevaxen o telemac urebels, inașvili interviul sigeb, da, bizina Ivan Jultar, oca man realuat instrucția misaroi, tkvennairi opoziția, minda odar, am denime tot și șekvnairi, irma inașuma partia. Da, mere, ertu orțelic, a ce este partia, helonul ăla, ar ce o manipulație, Ivan Jultar, șeihuana parlament, ce scorie, te scusmeti celi. Da, uite, oda pe zanian, marti, oda da, moțme badie, ho. Am cu ecana și eha, hoșeileba, Ivan Jultar se șlebo de soța, am bobsro, me asa olda sa olda, zanian momțon soda, am den germe și eha, ho, anu rusuli, propagandist, ertertim tavari rupori, asa olda sa olda. Șeileba, eșleba cât, magram asta valda să valda să eșleba, tertimeti celia. Rodisat mizan mi martua, tan mi devolat, chiar sucers Ivan Ișvils. Ani rusul propagandist, tavari rupori, chiar sucers, roda salu, heli suple, bas cu absurdia, ra. Am cu ecana și meurep. Problema arari alt info, problema arari conservativul imozraoba, eseniari, ai sam hedor tutpri na web sruak, tu flare bikuia, tu dikoi, tu dikoi, rogama ușeps, alb signal, sroi, raketa mai ishlit, raketa mai ishlit, o zdat, tutong agrzelos, hogza, ai esari, socnebis, mehamri, diasut, kot, socnebis, tu ses, patara, pačka, pučka, ragaz, vitom pro rusuli partie, bi aris, mehamri, dis, funkcije, șem srulebe. Nu, tam, tu avisi vedea na copii, kot, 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 Da, pentru a lua parava ararse, vom da mai multe dobat. Anu, am chemat cu vaci structura la tatski ararse, vom. Halchiz zala aris, ochi nebis si da cuvede na copi. Ho, e carat ce e, ma tulile bas. E saris vii meure, droi biti, tacticuri, ta e saris imistuis gangul. Status am de ritorica. Status tanara, realura. Status tanari da caușire. Ochi nebis mizani aris, vom manșe ina chunos cheli supleba. Ruseti, anda e carodisa chu saubrot, Ivanișul zero, chu saubrot, ochi nebaze. Meargoniaro, Ivanișul Ma gamui e natavis droze, America sa da ruset choris arsebuli urtiertobebi, menguni ruset ma gamui e na, America si susterom, sa cartuloși moi cu natavis heli supleba. Anu Ivanișvili chiar aris, motamașe romelic, garemo pirobe psihe nepsta ergeba. Aramet ruset chiar i motamașe, da Ivanișvili aris, am motamașe sacetzi asut cu atho. Ehla ruset si interes iar rom, sa cartuloși tavis heli supleba, še inar chunos, tu amazga aketeps, statusi sa da pro-europulobi saparkveș, radkma unda este urcevnia. Vinaidan sakartvelo ar aris Ukraina 10 წლის წინ. Sakartvelo ar aris igive arts Somkheti, arts Azerbaijani, arts Moldova, anu sakartveloshi gamorcheulad bevli 90% adamianebisa, romlebits ambomen ro guinda NATO, guinda Evrokavshiri da arasdros aitanen rusul khelisuflebas. Amitom ak rusuli khelisufleba romts movides da mosulia, kho? Mati savaldebulo ritorikis natsili una iqos es prodasauluroba. Da ertsat chevaxsene telemaqurebals, avs duginma tkva, kho, randomime ts
lise, naștu este de dihnis centcoa, orieta s-a luat, s-a stpilișit, anche mi-a trușit sul lui Havit, amaze ucate scheliu sclepa, s-a urmit rebdita. Rusobarum goi moba, mizda zaheba, dinerazi, am goi rașit zalien, actualuri, ma cioris, Margarita Simonianistu, istam, eu acțiu, ce curat, ce curat, revam, domin sruse, ezahis, ma hart goi mebi. Gazdili, როგორც არაზდროს, და ეს არის შეგნებული ქმედების შედეგი. Ნახეთ, წინა ხელისუფლების დროს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ჩვენ რუსეთზე აღარ ყოფილიყავით ჩამოკიდებული არც გაზით, არც ნავთობით, არც ელექტროენერგიით. Ვიყავით ელექტროენერგიის იმპორტიორი, გაზით მივებით აზერბაიჯანს და მოვიდნენ თუ არა ესენი რა გააკეთეს. Ნახეთ, კალაძე ლაპარაკობდა იმაზე, ჯერ თქვა ის, რომ სამწუხაროდ წინა ხელისუფლების დროს ძალიან ბევრი გაკეთდა ენერგეტიკის სფეროშიო. Სამწუხაროდ ხო, წამოცდენაც ხო არის, რა ყველაფერი ქვეცნობიერიდან მოდის. Mere, m-am întrebat dacă în Azerbaidjan se dau ochii de bule, ba unde dava balansul rusetit. Azerbaidjanii au megobari. Azerbaidjanii au licuat, au saidat, au în saptă, au razdrosa de mucrebie. Rusetii au terida ocupanți. Visi ta balanse. Es au tavarida, es au visi goima, ba mitume de sam, au visi martla, au visi bolom de goimur, au visi atrialunda, au visi magitul de goimur.